ახალი წელი როგორც წესი პოზიტიურ ცვლილებებთან ასოცირდება. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ადამიანები ვცდილობთ დავივიწყოთ გასული წლის უსიამოვნო მომენტები და ახალ კალენდარულ წელს ახალი შემართებითა და სურვილებით შევხვდეთ. ამ შეხვედრის აღსანიშნავად კი ვიმარაგებთ ნაირნაირ სახიფათო და ხმაურიან პიროტექნიკას. ჩვენ შევეცდებით დაგარწმუნოთ თუ რაოდენ დიდი ზიანი მოაქვს ერთი შეხედვით საახალწლო საზეიმო საშუალებებს როგორც ადამიანებისთვის, ისე იმ გარემოსთვის, სადაც ცხოვრობთ. საბას ისტორია გახსნის ჩვენს ვრცელ რეპორტაჟს. 2019 წელი ახლდებოდა და როგორც ყველა ოჯახში ჩვენთანაც ახალწლო გარემოს უფრებდა და მე კვლავ ვიყავი, შემოვედი და გარეთ გავედით პიროტექნიკის გამოსაყენებლად. ძლიერი არ ყოფილა, რადგან პატარები ვიყავით და სულუკი ყველაზე რომელიც იყო ის უთხარი რომ მე გამოვიყარებ მარტო მეთქი და კარგიო რახან შენც არიშლიო, რაჯელმა გაესროლა. და როდესაც დავიწყე ვითვლიდი თანაც და როდესაც მე7-ე გაისროლა, მეროს დააგვიანდა და წინათ გრძნობა იყო თუ არ ვიცი რა იყო, გულმა მიგრძნო და გადაგდება დავაპირე, მაგრამ ვეღარ მოვასწარი და ხელში გასკდა. და ამ შემდეგ წავედით საავადმყოფოში. დაზიანება ისეთი იყო, რომ ბათუმშიც კი გითხრეს, რომ შეიძლება მტევანი დაკარგოსო. და საწახვედი. შემდეგ რეამობილი გამოვიძახეთ და თბილისში იაშვილის კლინიკაში. დაგვჭირდა ექიმი, რომელიც იყო მისი პროფესია ორთოპედ-ტრავმატოლოგი, ბავშთა ტრავმატოლოგი. ჩაერია, მომიწია რიგში ყოფნა, რადგან იქ ბევრი ბავშვი იყო. ერთი სართული გამოყოფილიყო ესეთ ბავშვებს დაზიანებისთვის და ადგილი უკვე აღარ იყო. იმდენი ბავშვი იყო დაზიანებული და შემდეგ დაახლოებით 6-7 საათი მომიწია ცდა და შევედი ოპერაციაზე. ორი კვირის განმავლობაში ვიყავი საავადმყოფოში, აქედან 7 დღე რეამინაციაში. დაზიანებები, მოტეხილობა, ზოგიერთი თითით დაკარგვა. როდესაც ჩამოვედი და უკვე შევიხსენი თაბაშირი და ყველაფერი, დავიწყე მასაჟის სიარული, სადაც მოხრა რო შემძლებოდა და მართლაც შევძელი და როგორც ძველად იყო, ისე აღარა შემიძლია, მაგრამ ნიუთი ავიღო და გადავიდა, მაგრამ როგორც მარჯვენა ხელს, ისე ვეღარ ვიყენებ მარცხენა ხელს. რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს, საბა შემთხვევა გამონაკლისი ნამდვილად არა. ყოველწლიურად პიროტექნიკის გამოყენებისას არაერთი ბავშვი, მოზარდი თუ ზრდასრული ადამიანი ჯანმრთელობის და უარეს შემთხვევაში სიცოცხლისთვის დამაზიანებელ და გამოუსწორებელ ტრავმას იღებს. პიროტექნიკა ხელნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობების სხვადასხვა სახის იწევს სხვადასხვა ტიპის დაზიანებებს, მათ შორის დამწრობებს, როგორც სახის, ისე განსაკუთრებით ზემოკიდურების, თვალის დაზიანებაც შეიძლება გამოიწვიოს. ბოლო 10 წლების განმავლობაში დაახლოებით 10-12-15 პაციენტი ხოლმე ახალი წლის პერიოდში, შობა ახალი წლის დაახლოებით 25-დან შემდეგ 7-ში და 10 რიცხვამდე გრძელდება ხოლმე ეს დასასრულები. მოგმართავს ჩვენ სხვადასხვა ტიპის დაზიანებებს. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ძირითადად ზემოკიდურის დაზიანებებია, ტევანი, დამწრობები სხვადასხვა სახის, შეიძლება თითის და კიდურის ამპუტაციაც კი დაჭირდეს, გააჩნია თუ რა ტიპის ასაფეთქებელ საშუალებას აქვს საქმე და რა თქმა უნდა სახისა და თვალის დაზიანებები იმ შემთხვევაში, როცა ხშირად ესეთ მოწყობილობას ამონტაჟებენ, ის შეიძლება ფუნქციაში არ მოვიდეს, მერე მიდიან ამოწმებენ ხოლმე მას და ამ დროს ხდება გასროლა. მე მინდა მიმართო მოსახლეობას, რომ სხვადასხვა ტიპის მალამოებს თუ სხვადასხვა ტიპის საშუალებებს თუნდაც კი და რას არ იყენებენ ამ დროს, არაფერი ასეთი საჭირო არ არის. საჭიროა მხოლოდ ცივი წყლით იქნება ეს ჭავლით თუ ყინულით თუ თოვლია კიდევ თოვლით დაიმუშავონ ეს ადგილები და მომართონ სასწრაფო კლინიკას. დამწრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ის ღრმავდება ხოლმე არასწორი ტაქტიკით და არასწორი ტექნოლოგიით, ქსოვილების ნეკროზი კიდევ უფრო მეზობელ უჯრედებს გადაეცემა და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია პირველად დახმარების მომენტი, რომ მაქსიმალურად გამოიყენო ცივი წყლის ჭავლი.
საქართველოში პიროტექნიკის გაყიდვისა და გამოყენების წესები სამართლებრივ დონეზე მეტნაკლებად რეგულირებულია, თუმცა როგორც ჩვენი ყოველდღიურობა აჩვენებს, საქმე გვაქვს ერთ მნიშვნელოვან პრობლემასთან, რასაც პრაქტიკაში კანონის აღსულება ჰქვია. როგორც იურისტი ლიკა ბაციკაძე აღნიშნავს, საკითხი სახელმწიფოსთვის ნაკლებ პრიორიტეტულია. აღნიშნულ შეზღუდვებს რეგულირებს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი, ძირითადად 57 პრიმა და სეკუნდა მუხლებია, ასევე 157 პრიმა მუხლია და თითოეული რო განმარტო თუ რას გულისხმობს, მაგალითად 57 პრიმა მუხლი დღის საათებში ან ღამის საათებში საცხოვრებელ სახლში, კერძო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების ან საზოგადოებრივი საჯარო დაწესებულების შენობაში აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტება იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას. ამასთან 17 სეკუნდა მუხლი დაწესებული არის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა ღამის საათებში პიროტექნიკური ნაკეთობების გამოყენებაზე, კერძოდ ფიზიკური პირი ჯარიმდება 150 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირი 500 ლარის ოდენობით. თუმცა ეს შეზღუდვა არ ვრცელდება სადღესასწაულო დღეებზე, აქვე არის დათქმა 2018 წლის 26 დეკემბრის კანონით შევიდა ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში და აიკრძალა პიროტექნიკური ნაკეთობის არასრულ წონებისთვის მიყიდვა. კერძოდ აღნიშნული იწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმება 100 ლარის ოდენობით დარღვევა, ხოლო იურიდიული პირის 200 ლარის ოდენობით. აღნიშნულ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმებს ადგას მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოს შესაბამისი სამსახური და ზოგადად ბუნდოვანი არის ღამის საათებში, თუ კი გავითვალისწინებთ ამ ორგანოების სამუშაო გრაფიკს, როგორ უნდა მოხდეს ეფექტური ზედამხედველობა ამ ნორმების აღსრულებაზე. ამიტომ ესაც ვფიქრობ, რომ პრაქტიკაში არის ძალიან პრობლემური საკითხი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ამ კუთხით ქვეყანაში არსებობს ასევე, არის სახანძრო უსაფრთხოების წესების და პირობების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი, სადაც უფრო დეტალურად არის ჩაშლილი ეს საკითხები და კონკრეტებული ასევე რა ითვლება საყოფაცხოვრებო დანიშნულების პიროტექნიკურ ნაკეთობად, და სწორედ აი ამ რეგლამენტის თანახმად, აი ამ ნაკეთობების გამოყენებასთან დაკავშირებით, სპეცეფექტების მოწყობის პროცესში და სხვადასხვა ღონისძიებების დროს აუცილებელი არის, რომ პასუხისგებელი პირების მხრიდან მოხდეს ხანძრის თავიდან ასაცილებელი ზომების გათვალისწინება, მათ შორის სპეციალური სქემის და ღონისძიებების გეგმის შემუშავება. რა თქმა უნდა, ძირითადად საუბარი არის გარკვეულ ადმინისტრაციულ ორგანოებზე, რომელთა ინიციატივითაც ხდება გარკვეული ღონისძიებების დაგეგმვა და ჩატარება. ასევე გაკეთებული არის მიდითებები, რომ რეალიზაცია აღნიშნული საშუალებების უნდა ხდებოდეს მხოლოდ სპეციალიზებულ მაღაზიებში, დაწესებულებებში და საცალო ვაჭრობების შემთხვევებში დაცული უნდა იყოს აუცილებლად მათი შენახვის და გამოყენების ინსტრუქციები. მაგალითად, რეალიზაცია აკრძალული აღნიშნული დოკუმენტის მიხედვით საცხოვრებელ შენობებში, სადგურის შენობებში, რკინიგზის პლატფორმებზე და ასე შემდეგ. შეიძლება პირადათაც შეხვედრიხართ და თუ არა სოციალურ ქსელში მაინც გინახავთ, თუ როგორ რეაგირებენ ცხოველები და ფრინველები ხმაურზე, საში გასროლილ ათასობით ფოიერვერკსა და ასაფეთქებელ საშუალებებზე. ხშირად ეს რეაგირება მათ დახოცვასა და მასობრივ განადგურებაშიც კია გამოვლენილი. დაზაფრული ცხოველი, როდესაც აი ეს უზარმაზარი ხმა და რომელიც არის გაასმაგებული და გაათიათასმაგებული ხმა, ცხოველს აგდებს აი კატასტროფულ მდგომარეობაში, სტრესავს, პანიკაში. ეს იწვევს შემდეგ აი ესეთი მიზეზები, შეიძლება აქ აღმოჩნდეს, რომ უცებ გააგრესიულდეს იმ მომენტში ცხოველი და ანუ ვერ გათვალოს და ვერ განსაზღვროს და ვერ გაათვითნობიეროს რას აკეთებს და სად რა უნდა გააკეთოს. ეს საფრთხეს წარმოადგენს მისთვისაც და რა თქმა უნდა თქო გვერდით გამვლელი ადამიანისთვისაც. დიდი შანსია იმისი, რომ იმ მომენტში ცხოველი გახდეს აგრესიული. მიუხედავად ამისა, კიდე და ყველაფერთან დამატებული ეს სტრესულია მისთვის, იმიტომ რომ ხმის ისედაც ეშინია ცხოველს, არა მარტო ცხოველს, არამედ ფრინველსაც, ხო? როგორი რეაქცია აქვს თქვენ ელემენტარული, თქო თოფის ხმაზე. ჩვენ ასევე შეგვიძლია ამ შემთხვევაში ვილაპარაკოთ არა მარტო ქუჩის ცხოველებზე, არამედ ჩვენში ნაურ ცხოველებზე, რომლებიც სახლში ყავს. და ისინი რა მდგომარეობაში واردებიან და როგორ ცდილობენ, რომ სადღაც შეძვრენ, დაიმალონ და რაღაცა თათებს იფარებენ და შემდეგ ერთი 2-3 დღე აი ყოფილა და წამიკითხავს კიდევაც, არაერთს დაუდია რაღაცა პოსტი, რომ არ ჭამს, დეპრესიაშია, ვერ გამომყავს მდგომარეობიდან, მიღრენს. ეს ყველაფერი გამომდინარე ცხოველს ღენა არ აქვს, ხო, ვერ გვეტყვის არა. ერთი რაღაცა მინდა კიდე დავამატო და ეს ჩემი მოსაზრებაა და ალბათ ბევრი გაითვალისწინებს ამას და ბევრი შევა ჩემი სიტყვების მდგომარეობაში. მე ვფიქრობ, წლევანდელი წელი ჩვენ აი ესე პომპეზურად და აი ესე მასშტაბურად არ უნდა აღნიშნოთ. ჩვენ ყველას გვიხარია ახალი წელი, რა თქმა უნდა ბავშვები არიან და რაზეა საუბარი და ის ნაძვისღეც უნდა ანთებულიყო, თუმცა უნდა გაგვეთვალისწინებია, როგორც ბათუმელებს მაინც ის იმ ოჯახის ტრაგედია, რომელიც მოხდა სულ რაღაც 2 თვის წინ. და აქ არისო უბრალოდ საუბარი იმაზე, აქ ბავშვები დაიღუპა და მე ვფიქრობ, ნუ არ ვიცი, ჩემი მოგრძალებული აზრია ეს,
უნდა გაჟღერებულიყო, ან უნდა თქმულიყო, ან რაღაცა ზომიერად უნდა ყოფილიყო თუ გინდ გუშინდელი ნაძვისხის ანთება. აქამდე ჩამოთვლილ პრობლემებთან ბრძოლას სხვადასხვა სახელმწიფო სხვადასხვანაირად ცდილობს. არსებობს მთელი რიგი კლასიფიკატორები, რომლებიც პიროტექნიკის ზიანისა და სახიფათოობის მასშტაბს განსაზღვრავს. ქვეყნების მიხედვით კი ის ამგვარად ნაწილდება. უკიდურეს შემთხვევაში არის თქვათ შვედეთი, ირლანდია, ავსტრალია და ესეთ ქვეყნები, სადაც გაყიდვა არის სრულიად აკრძალული, არალეგალურია. კომერციული გაყიდვა მომხმარებლისთვის შეუძლებლად არ შეიძლება. არის ქვეყნები, სადაც არის შეზღუდული არასადღესასწაულო პერიოდში გაყიდვა არ შეიძლება და არის ქვეყნები, სადაც უბრალოდ რეგულატორული ჩარჩო არის. ანუ ამ ფეირვერკებს ყოფენ 4 კატეგორიად. სახიფათოობის მიხედვით F1, F2 და ნუ კატეგორიზებულია და ამ კატეგორიების მიხედვით განაწილებულია რა ასაკის ადამიანს შეიძლება მიყიდო და რა რომელი ასაკის ადამიანს არა. ანუ რო ის ფეირვერკები, რომლებიც სახიფათოა, მათ 18 წლამდე მოზარდებს არ უნდა მიყიდო და ასე შემდეგ. სხვადასხვა სუცირე განვითარებულ ქვეყნებში სუცირე ესე არის რეგულირებული და უკიდურეს შემთხვევებში სრულიად სამომხმარებლო გაყიდვა, ასე ვთქვათ, დააგზავნულია ზოგიერთ ქვეყანაში. გერმანიაში წელს და შარშანს სრულიად გაყიდვა არალეგალური გახდა. იმიტომ რომ სხვა მიზეზებს დაემატა ის, რომ არ უნდათ რომ ისედაც ჰოსპიტალურ სექტორზე არსებული წნეხს კიდევ დაამატონ ეს დაზიანებები მისული ხალხი ფეირვერკებისგან. და ბოლო ორი წერია სრულად არალეგალურია და მანამდე იყო შეზღუდული, თქვათ, არასადღესასწაულო დროს არ შეიძლებოდა, არ შეიძლებოდა სკოლებთან, სავარტყოფებთან, ეკლესიებთან ან სხვადასხვა შენობებთან. უფრო ისეთი მაგალითი არის, თქვათ, შვედეთი, სადაც 2002 წლიდან მოყოლებული არის არალეგალური გაყიდვა უბრალო მომხმარებელზე, არაპროფესიონალზე. და ევროკავშირის ქვეყნების უდიდეს ნაწილში აი ეს F4, F3 კატეგორიის ყველაზე სახიფათო ესეთი არაპროფესიონალებისთვის გაყიდვა მანდაც არალეგალურია. თუმცა მეორე მხარე ამ ყველაფრის არის ის, რომ ჩვენთან მიბმულია, თქვათ, გარკვეული ეკონომიკური აქტივობა არის, ხო, წინა სახალხო პერიოდში მასობრივად იყიდება. ანუ თუ ეხა თქვათ შვედეთი ვით ალბათ არ გვაქვს შენ მაგის ფუფუნება რომ თლიანად ეს ბიზნესი თქვათ აუგზავნოთ და იმისედაც ღარიბ ხალხს ვინც ყიდის ამებსისა შემოსავალი შეუწყვეტ არ იქნება ერთ ეგეც ალბათ სწორი. ამიტომ რაღაც ალბათ ოქროშვალედი ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში უნდა მოიძებნოს, სადაც ამ არასუწონებზე რაღაცნაირად მოხდება კონტროლი იმის, რომ ანუ თქვათ თუ სახიფათო კატეგორია შედის, არ უნდა მიყიდო თქვათ არასულწოვანს და დამატებით რაღაცნაირად უნდა გადავეჩვიოთ იმას, რომ ანუ რაღაც დაბადების დღეებზე და კორპორატიულებზე ამ მარშალების როლას, ხო, ანუ ასე არსად არ ხდება. ლიკა ბაციკაძე, ვებგვერდზე manifest.gg, პიროტექნიკის გამოყენება რეალიზაციისა და დამატებითი შეზღუდვა აღსრულების მიზნით პეტიცია დაარეგისტრირა. ლიკა პეტიციის შექმნის მოტივაციაზე თავად გვესაუბრება და ერთგვარად პიროტექნიკის გამოყენების იმ ნეგატიურ კომპონენტებს შევაჯამებთ, რაზეც სიუჟეტის სხვადასხვა ეპიზოდებში მოგიყევით. არსებული პრაქტიკა ცხადყოფს, რომ ხშირად აი ამ პიროტექნიკური ნაკეთობების აფეთქების დაალების შედეგად ადგილი აქვს ადამიანების ჯანმრთელობის დაზიანების ფაქტებს, მათ შორის ისეთ დაზიანებებს, როგორებიც შეიძლება იყოს დეფორმაციები, დამწრობა, კიდურის დაკარგვა თუ ასე შემდეგ. მათ შორის აღსანიშნავია, რომ ზოგიერთი ორგანიზაცია COVID-19-ის ჭრილშიც კი განიხილავს ამ საკითხს და რესპირატორული გართულებების მქონე ადამიანებისთვის თუ კარდიოვასკულარული დაავადების მქონე ადამიანებისთვის ხას უსვამს აი ამ შემოდგენილი ნივთიერებების განსაკუთრებულ საფრთხეს. ასევე არსებული სტატისტიკით, რო გადავხედოთ, ხო, მაგალითად, ბოლო 3 წლის სტატისტიკას, 2018 წლის იანვარში ამ ტრამული დაზიანებებით 54 ადამიანი იყო ჰოსპიტალიზებული და მათ შორის 24 იყო არასრულწლოვანი. ასევე სხეულის დაზიანებები 2019 წელს სხვადასხვა ქალაქებში დაფიქსირდა და მხოლოდ თბილისში იყო 30-მდე პაციენტი, რომლებმაც დამტრობის ცენტრს მიმართეს, რაც ფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. და 2021 წლის 21 დეკემბერს და იანვრის პირველ იანვრის ღამეს უკვე 81 ადამიანი იქნა დაშავებული, ამიტომ ფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი სტატისტიკაა. გარდა ამისა, პიროტექნიკის საშუალებები საფრთხის შემცველი არის არამხოლოდ ადამიანებისთვის, ცხოველებისთვის, ფრინველებისთვის, ხომ განსაკუთრებით მძიმე დაისახება ქუჩაში მცხოვრებ ძაღლებსა და კატებზე. ასევე მნიშვნელოვანია და არ შეიძლება არ აღნიშნო ეკოლოგიაზე მავნეზე გავლენა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი. მაგალითად, ცნობილია, რომ ფეირვერკების შემადგენელი ნივთიერებების საშუალებით წარმოქმნის დამაბინძურებ
მაცხოვრებლების 8-ჯერ მაღალ კონცენტრაციას ატმოსფეროში და ასევე აფეთქებისთვის საჭირო ჟანგბადის წარმოებისთვის ბევრი ნაკეთობა შეიცავს ისეთ ნივთიერებას, როგორიც არის ოქსიდატორები და ისინი აზიანებენ როგორც აბინძურებენ როგორც ნიადაგს, მდინარეებს, ტბებს და რაღა თქმა უნდა მერე შედეგად უკვე სასმელ წყალსაც. გერმანიაში მაგალითად კვლევა ჩაატარეს, რომელმაც დაადასტურა, რომ ახალი წლის ღამეს ჰაერი 4500 ტონა მავნებელი ნივთიერებებით იყო დაბინძურებული, რაც უდრიდა წლის განმავლობაში ავტომობილების მიერ გამოწვეული ემისიების მეექვსეს. ანუ უკვე ნათელია ხო რამ ხელა ზიანზე შეიძლება ქონდეს საუბარი. 788 ფუ. 840 აუ რა სიზა. 909 ნორმა არის 25. ასევე აღარ მოგ საუბარი იმაზე, რომ ეს მოწყობილობები ხშირ შემთხვევაში ადამიანების საკუთრებასაც უქმნის საფრთხეს. მაგალითად, ხშირად სასაწყობე შენობებს უჩნდება ხანძარი, ავტომობილები და სხვა ობიექტები ზიანდება. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული შეზღუდვები დაწესდეს აი ამ პროცესზე და ამით საზოგადოებაში უსაფრთხოების დონეც ამამაღლოთ, გარემოს დაცვაზეც ვიზრუნოთ, ერთმანეთსაც გაუფრთხილდეთ და ფიქრობ, რომ აი ეს ყველა გარემოება იყო ჩვენთვის მთავარი მოტივატორი იმისათვის, რომ ყოფილიყავი ინიციატორი ამ საკითხზე პეტიციის შედგენის და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს შედეგს გამოიღებს. Hashtag უერთება კამპანია სახელწოდებით არისროლო. ძველის გაცილება და ახალი წლის შეხვედრა პირველ რიგში დაკავშირებულია იმ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენთვის ძვირფასია. შესაბამისად, აღნიშნეთ ახალი წელი მათთან ერთად. შეიქმნით საზეიმო განწყობა, მაგრამ არისროლოთ. არ შეუქმნათ საფრთხე საკუთარ თავს, გაუფრთხილდეთ გარშემო მყოფებს და ზოგადად ცოცხალ სამყაროს. გილოცავთ ახალ წელს!